ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ინტერესები. დღეს საზოგადოების გარკვეული ნაწილი იცავს ვაშინგტონის ინტერესებს თბილისში, ამაყობს ამით და გვეუბნება პროამერიკელი ვარ. მეორენი იცავენ მოსკოვის ინტერესებს თბილისში და გვეუბნებიან პრორუსები ვართო. ზოგი სტამბოლის ინტერესებს იცავს თბილისში, არც თეირანს აკლია მხარდამჭერი. ახალი ტერმინი გაჩნდა, არაბუნებრივი ტერმინი, პროქართველი ვარო. ჩვენ საქართველოში ვცხოვრობთ, ქართველები ვართ, პროქართულობა რაღა არის? ჩვენი საზოგადოება უნდა გაერთიანდეს, ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ინტერესები ვაშინგტონშიც, მოსკოვშიც, ბრიუსელშიც, სტამბოლშიც, თეირანშიც და მთელ მსოფლიოშიც. ეს არის ჩვენი ქართული მოვალეობა.